Kamal Korzaia, შემდეგ Roman Gotsenko. Გავარჯებოთ. Მე კითხვა როგორც უკვე ორი გუშინ ორივე კომიტეტზე ვამბობდი, რომ კითხვა მომხსენებელთან არა მაქვს. Მე კითხვა მაქვს უმრავლესობასთან, რომელიც უფრო მეტად იცავს ამ კანონს, ვიდრე თავად მომხსენებელი. უმრავლესობის ხმებით გავა კანონი, რომელიც დევნიან ქალებს ამ პარლამენტიდან კი არა საერთოდ. Მეორე ნაბიჯი არის ის, რომ მაგალითად რუსეთივით გააუქმოთ ოჯახში ძალადობის შესახებ კანონი და თქვათ, რომ საერთოდ ქალები არ არიან ძალადობის მსხვერპლი ამ ქვეყანაში. Radgir ამის გაკეთება, ეს მითხარით, რა არის ამის მიზანი, რეალური მიზანი. Ის ხო არა შემთხვევით, რომ ქალები ვართ ის ადამიანები, რომლებიც ლაპარაკობთ რეალურ პრობლემებზე, სოციალურ პრობლემებზე, ბავშვთა უფლებებზე, ქალთა უფლებებზე, იმაზე, რომ ქალებს სჭირდებათ მეტი მხარდაჭერა, იმიტომ რომ ქალები არიან ამომრჩევლის ნახევარი. Რა არის რეალური მიზეზი, ამაზე ველოდები. Მე ქართული ოცნებისგან პასუხს, მე არ მაინტერესებს მომხსენებლის პასუხი. Იმიტომ რომ მომხსენებლები ღიმილით ანადგურებენ ადამიანის უფლებებს და ამას ფუთავენ ადამიანის უფლებებს. Ამ პარლამენტმა სიტყვას დააკარგინა შინაარსი. Ამ პარლამენტმა კანონს და კონსტიტუციას დააკარგინა შინაარსი. Ამ პარლამენტმა გათელა მისივე პოლიტიკური გუნდის ქალების უფლებები, რომლებიც გამოდიოდნენ ქალთა უფლებების დაცვის სახელით აი ამ ტრიბუნიდან და საუბრობდნენ იმაზე, რომ კვოტირება არის პროგრესი, ქალების უფლებების დაცვა და ქართული ოცნების მხრიდან კონსტიტუციის მე-11 მუხლის შესრულება. Რას ეუბნებით ამ ქალებს? Კაცება მიიღეთ გადაწყვეტილება, შეატყობინეთ როგორც გუნდის გადაწყვეტილება და მე ლაპარაკობთ იმაზე, რომ კვოტირება არ გჭირდებათ და რაღაც შაქარს პირდებით იმასავით ორუელის ცხენივით თქვენს ქალებს. Რა გაქვთ ამაზე პასუხი და რატომ აკეთებთ ამას? Რა გაგიჭირდათ ისეთი, რომ კანონი შეასრულოთ და კანონი შემოქმედოთ და არ გააუქმოთ ეს ვალდებულება და იფიქროთ სახელმწიფოებრივად? Სანდროსგან არ ვიტყვი მე პასუხს ამ შემთხვევაში. Roman Gotseridze. Მე აქვს შეკითხვა კანონპროექტის ნამდვილ ავტორებთან, ქართულ ოცნებასთან და არა იმ ადამიანთან, რომელმაც დღეს ეს წარმოადგინა, ვინაიდან ძალიან ცუდია, რომ რაღაც შირმის როლს თამაშობთ ქართული ოცნების ამ იმას შეაქვია მახინცხეულზე. გადაათვალიერეთ, ჯერ კიდევ ქუთაისში როდესაც ვიხილავდით ამ კანონპროექტებს თქვენი გამოსვლები ქართული ოცნების დეპუტატებს მიმართავ, ნახეთ YouTube-ში არ შეგრცხვებათ? Რას ამბობდით 3 წლის წინ და რას ამბობთ ახლა? როგორ ამტკიცებდით, რომ თქვენ ზრუნავთ ქალებზე, მომავალზე, რომ ეს არის ისტორიული გადაწყვეტილება და 2028 წლის შემდეგ ყოველი მეოთხე კი არა, ყოველი მესამე იქნება თურმე სიაში ქალი და 32-მდე კი არა, 32 დღეში გააუქმეთ. ნახეთ თქვენი გამოსვლები. განსაკუთრებით ქალებს მოუწოდებ ქართული ოცნებიდან, ძალიან იმად რომ მიაჩნიათ თავი, ასე ვთქვათ, ქალთა უფლებების დამცველად. ჯერ კიდევ დამალულები არიან, ძალიან ცხვენიათ, მაგრამ მე ამოუდგებიან მდინარეზის უკან ნოემალებიან LGBT პროპაგანდაზე ცოტა გავალებთ პარტია ლაპარაკს და რომ აჭიკჭიკნები, ზოგიერთები რომ საფრანგეთში ცხოვრობდი და ზოგიერთი რომ გავლით ხარ დამყოფი პარიზში, ვითომ დასავლურობას აწვევით. ახლა ჩვენთან მაქვს შეკითხვა ევროკავშირში გაწევრიანების და სტატუსის მიღების ერთ-ერთი ასე ვთქვათ არგუმენტი იყო ის, რომ ის სამი კინკილა ვალდებულება რომ შემასრულეთ, ერთი სახალხო დამცველის დანიშვნა იყო, მეორე ევროპული სასამართლოს გადაწყვეტლებების ასე ვთქვათ აღსრულება და მესამე გენდერული კანონმდებლობის ასე ვთქვათ სრულყოფა. ეს სამი ჩაგვითვალეს ჩვენ შესრულებად. ახლა როდესაც აბრუნებთ უკან და აუარესებთ, პირდაპირ ხომ არ არის ეს მინიშნება იმისა, როგორც აგენტების კანონი შემოაბუნეთ, თუ თქვენ უარს ამბობთ ქვეყნის ევროკავშირში გაწევრიანების. თეონა აქვარდი. Sandra, მე არ ვაპირებ შენთან იმის ლაპარაკს, ყოტა საჭიროა თუ არა. შენი აზრის ვიცი და ჩემი აზრის ვიცი. მე მაინტერესებს მომლაპარაკებელი შენგან მინიყო და ქართული ოცნებიდან მამუკა მდინარაძემ და ბახომ გადაწყვიტეს ეგ ამბავი, ისე რომ ქალები არაფერ შუაში არ იყვნენ, თუ როგორ? ეს ერთი და მეორე, როცა შენ ლაპარაკობ, რომ შენი აზრები გაიტანე, ვაჭრობის შედეგად.
როდესაც ჩვენ წარმოადგენთ კანონ პროექტი შენ გუნდთან ერთად, რომ სიტყვა გენდერი გაუქმებულიყო. ამაზე თუ ცადე ვაჭრობა და მაშინ ქართმოცემომ რა თქვა, ესეც საინტერესოა და რატომ თქვა ახლა კი, როგორ ფიქრობ, ანუ შენ ხარ პარტია, რომელსაც მთელი პრემიერ-მინისტრის დაწყებული ყველა დაუპირისპირდა ჯარის თემაზე, ხო? ჩაგდეს მიწაში, ნაწილობრივ სამართლიანად და შენ იყავი საფრთხე ქვეყნის თავდაცვიანობისთვის. და აი ახლა, როდესაც ქართული ეცნება გაურიგდა იმ საფრთხეს, რომელიც მათი თქმით თავდაცვიანობას დიდი საფრთხის ქვეშ აყენებდა, მორალი რო არ არსებობს, გავიგე, მათთვის თორე შენი ამბავი სადაც გასაგებია. მაგრამ შენ როგორ ფიქრობ, აი ამ მოცემულობაში რა იყო მთავარი მათი მოტივატორი, ცესკოს თავმჯდომარის არჩევა, თუ როგორ, აი მე გირშის ბაბში ვკითხულობდი, გირშმა მიიღო ზაპოროჟეციო და მერსედესი მისცა ქართულ ოცნებას, რომ ისეთი გარიგება გააკეთესო. და მართლა ფიქრობ, რომ შენ ზაპოროჟეცი მიიღე და მერსედესი მიეცი, თუ როგორ არის ეს საქმე, რომ მითხრა, მადლობა. ხათია დეკანოვიც. მე კითხვა არა მაქვს სანდროსთან, არც გირჩთან. ჩემი პოზიცია ცნობილია ამასთან დაკავშირებით, რატომღაც გონიათ, რომ საქართველოსი პოლიტიკოსების მოვალეობა ჩვენ თავზე ზრუნვა და საქართველოსი პოლიტიკოსების მოვალეობა არის ჩაგრულ ადამიანებზე ზრუნვა, ჩაგრულ ქალებზე, ემიგრაციაზე და ყველა იმ ადამიანზე ზრუნვა, ვის მხრებზე დგას ჩვენი ქვეყანა, ქვეყანა, რომლის გადატეხვაც ახლა უნდა ქართულ ოცნებას ახალი რუსული კანონმდებლობის შემოტანით. და ეს კანონმდებლობა, რომელიც არის რეალურად ის, რადგან თქვენ ხშირად ლაპარაკობთ ხოლმე ყველა ახალგაზრდობა და ამაყობთ ხოლმე, რომ საქართველოს ნაკრები გავიდა ევროპის ჩემპიონატზე და მოლაპარაკებების გახსნის წინ კიდე დააბრუნდეთ რუსული კანონმდებლობა. აი ეს პოლიტიკური ძალა ხართ თქვენ. დაწყნარდით, ეხა დაწყნარდით რუსული კანონმდებლობის შემოტანა. კი, ის ფეხბურთელები, ის ფეხბურთელები ვინც გაგიყვანა და გაიყვანა ჩვენი ქვეყანა ევროკავშირზე, ზუსტად ამ რუსულ კანონმდებლობას უპირისპირდებოდა თავდაუზოგავი შრომით მათ შორის. და თქვენ გინდათ, რომ დემოკრატია დაანგრიოთ და ამ ქვეყანას მომავალი წაართოთ, ეს პოლიტიკური ძალა ხართ თქვენ. ამიტომ მე არც ვოლოდინი ბატო თავმჯდომარე, ძალიან ხმაურიანია, არ ვიცი რა ხდება, დააწყნარეთ თქვენი კოლეგები თუ შეიძლება. გაბატონ ხატე, მაინც შეგახსენებთ, რომ ამ დარბაზ შეურაცხყოფას ნუ მეაყენ და არა რუსულ კანონს საქართველოს პარლამენტი არ იღებს. არც არავის მიუღება და ბატონ შალვა, ეს პათეტიკა რაც ბატონ შალვა, ეს სახელგარქმეულია ქართველი ხალხის მიერ და ეხა ვეღარ გადაარქმევთ ამას სახელს, არ არის ქართველ ხალხში და ქართველ ხალხს იქნება რომ გვიხარია, რომ საქართველოს ნაკრები გავიდა ევროპის ჩემპიონატზე, ყველას გვიხარია ეს. ეს იყო თავდაუზოგავი შრომი თანასწორობით მათ შორის და მათ შორის იმით, რომ იმ ადამიანებმა ყველამ დაიცვა საკუთარი პრინციპი. ამიტომ მე ამასთან დაკავშირებით პოზიცია დაფიქსირე ვული მაქვს, უბრალოდ იმ ახალგაზრდებს რას ეუბნებით, მე მართლა არ ვიცი და მათ შორის სანდრო შენც რას ეუბნები, რომ აი ალექსანდრე ელისაშვილი. ბატონო შალვა, იმ კანონის უკან შემოტრიალებაა ჩვენი ყველა შეურაცხყოფა და ამ ქვეყნის მინდა გითხრათ, და ის კანონი არ რუსული და ძახილის ნიშანი, წერტილი არ ძახილის ნიშანი და ნუ აკეთებ რატოა და იმიტო არის ერთი ერთი გაქვთ ნათარგმნი და იმიტო არის ორეთ, კიდე ერთხელ. ეს არის ანტიქართული პროპაგანდა, რომელსაც თქვენ ახლა აქ ეწევით ქართულ პარლამენტში. ანტიქართულ პროპაგანდას და ამ ძახილის უფლებას არ მოგცეთ. ყველასთან გავთიშავ მიკროფონს, ვინც რუსულ განონს გამოიყენებს ისე. ანტიქართულ პროპაგანდას დაანებეთ თავი. ნუ ატყუებ ქართულ ხალხს, ნუ ატყუებ. გაგივი და ჩარშან წელს არ გამოგივათ. თუ შეიძლება დამშვიდით ადგილზე, დამშვიდით თუ შეიძლება. რატო მეჩხუბებით ბატონო ალეკო? ნუ ჩხუბობთ, კითხვა თუკა დასვით და ეხა ეს პათეტიკა, ბატონო ალეკო, ეს პათეტიკა აღარ გაგივართ, მორჩა. დამთავრდა ეს ტყუილი, რაც თქვენ აკადრეთ ქართულ ხალხს შარშან, დამსრულდა, წერტილი დაესვა. ხვდებით თქვენ თვითონაც, რომ აღარ გაქვთ ამ ისეთქვის მორალური უფლება. ეს ტყუილი, დიახ, ეს ტყუილი, რასაც აკადრეთ, დიახ. რო იძახოთ რუსული კანონი, ეძახოთ ქართულ კანონს.
გაზრდები. Კარგით. Კარგით, ახლა გეყოთ. სიმშვიდე. Ал მეგობრებო, სიმშვიდე, თუ შეიძლება ახლა არ გინდა პროვოკაციებს აქ ადგილი ბრახაბრუხ სიტყვებს არ გინდა. მეგობრებო. ბატონო ალეკო, ბატონო ალეკო, დამშვიდი და გაძლევთ გამხილება. გაიყვანე დარბაზიდან, გაიყვანე, დაიყვანე დარბაზიდან, გაიყვანე დარბაზიდან, დარბაზიდან გაიყვანე. გაიყვანე დარბაზიდან, გაიყვანე დარბაზიდან. დარბაზიდან გაიყვანე. Არ ვიცი კოლეგებო ხან არ აქცევა არის საერთოდ. ბატონო, ბატონო, ბატონოსანო, ბატონოსანო დაბრუნდით თქვენ ტრიბუნასთან დაბრუნდით. დაბრუნდით, დაბრუნდით. პროექტს განვიხილოთ. არ ვიცი კოლეგებო, სამარცხინოს აქციელი არის საერთოდ რა. სამარცხინოს აქციელი არის, რამდენი უნდა ატყუოთ ქართველი ხალხი, ამდენი. რა ეს ძალაც, ძალაც ძალა ძარღვების დაჭიმვა და ამხელა ტყუილები რა უდემდე უნდა აკადროთ არ ხსენი არ აი შესვენება ტექნიკური შესვენება ხუთი ოფში დააფიქსირეთ რომ ალექსანდრე ელისაშვილი დარბაზიდან გაძევებული დაიკავეთ ადგილები შეიძლება. დაიკავეთ ადგილები თუ შეიძლება. კოლეგებო, სხდომა განახლებული არის. დაიკავეთ ადგილები. კოლეგებო, დავიკავოთ ადგილები. ამიტომ არის თხოვნა, განსაკუთრებით კითხვის დასმის დროს. Ну გადადიხართ სხვა თემაზე, განვიხილავთ ახლა საარჩევნო კოდექსს და არ გვინდა ძალით დაძაბვა მდგომარეობის. სიმშვიდე შეიძლება დარბაზში ვაგრძელებთ კანონპროექტის განხილვას. ხოთ ბატონ სანდრო, კითხვები თუ ვინმე იყო კიდე ჩაწერილი. კი კოლეგებო, უბრალოდ ახლა მაინც გთხოვთ ამ საკითხთან დაკავშირებით კითხოთ. რეგლამენტის მიხედვით თუ საკითხს გადაუხელ, შემიძლია შევწყვიტო კითხვის დასმა. ამიტომ გთხოვთ, მნიშვნელოვანი საკითხი არის, მით უმეტეს თქვენ საღნიშნავთ და ვიმჟელოთ ამ საკითხთან დაკავშირებით. გაბატონონ ერთი წუთი დამშვიდდნენ და მოგცემთ.
Kargit, megobreba, davikavt adgilebi Ana Tsitlidze. Mogesalmebit, me eseti kitva maqs Sandrostan da aseve kitva mekteba am sakitan dakavshirebit umravlesobis tsevro khalebtan. Sandro, tu ai gândit să arăți că nu ai văzut că nu ai văzut că nu ai văzut că nu ai văzut că nu ai Colegi, tot trebuie să concentrezi gaza chiar să acționezi. Megobreba umbrale sau vitan opoziției. Da, da, da. Tot elas, nicio să acționezi realist. Dar nu știu cât cabrătorul anu gismul. Este de gând să te bagi că ești la televizie și are să bobe în cali politicosebi. Ați avut mier, și ești chat erili halchia. Tu martali gai interesept. Meore, sasaciluarom, Kalebi Ramit Gamolichevian, Sakartvelos Parlamentshi, ubralot sasaciluva. Kalebis interesi politika ar aris. Ekhla me mida kitkho, tkven baton Sandro da aseve mida kitkho umralesobis tsar Kalebs. Me ar mgonia rom kalbatoni Nino Tsilosani, Maka Boçorishvili, Maia Bitadze da sxvebi, imito arian Sakartvelos Parlamentshi, rom kholot katseba chasves siashi da arian araprofesionalebi. Mă mai interesează tkven etakhmebit tu ara am formulirebas, rats betom avakhum gaaketa, ro khalebis interesi politika ar aris da mkholot katsebma chasves siashi da amitom arian siashi da mă interesează tuli tu ara ara profesionalat, an romel ara profesionali khali itsit opozitsiidan, romelmat parlamentshi ver gaamartva. Am văzut că s-a întâmplat o asemenea tribunală, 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 s-a întâmplat o Da, absolut, temidan, gasule, piarian, absolut, mopsene, uspiet, arunc, esagi, sareheba. Rata una mice, da, ma tuple, da, stori, da, ma tuple, scopilia, provocația, scoate și ori, hatia de canoi, zice, scoibis, ro, aihla, rata, dar ma și mohta. Rari, sunt antirusuli. Rari, sunt antirusuli, tkuit, ca ime orot. Anti-europuli, sadari, da, prorusuli, sadari, mai interesant, tkuit, sadari, prorusuli. Sadari, aici, tret, prorusuli, pasaji. Rusul s-a ertut, ca cum martet? Tkvehat prorusulebi, tkvehat rusulizala, imtoro tkven, tkveparaut, susat im dapina sebas rasacihep, dar ași harjaut. Romeli erti, damo ukideveli arasamtavrobo organizația, sivtshuili, a? Tu shuami snairi organizaciebi, molotovis cocktailis trolelebi. Tu i seminare biaris, ma interesez pro-europuli, hafsul astavlit, iarahis trolas, da? Rogor da amzadun. Iseti, șei iarahiva romzat, adamian e vzdat sau enak. Tu tavari ar zda mă uchi de belim, tele arhi, romi zda pina seba sa turme, tu e gani hilat, rogor zda mă uchi de belim, medis ca șeț obas. Aia s-a rit, tu e nisahe. Da mere e kidat, tu e nihep tam puls. Tu e culeba țili, politicul organizației. Te e mai rețe cu debit hat, gata bulida pina suri, kide arhebit. Da store de amito margreba, trom gamci roa leihos. Da s-a zogat doi vam gaigos, sa i dan modis, dar aș și harjot. Tu e nazian, tu e sproda salur, misrapeves. Tu e nazian, tu e im interes da im suruls, romelis da ca și rebuliaris, Europa și tu e zgata, e nebasat, da salur, tu e misrapeves. Tu e hartavarit în agoba, tu e sproda salur, misrapeves. Au mătet, uzațam. Eu șală, țalii am tot, șem de gerze ca au tușat microfonii. Aia prorusul țale, smartla. Am agentura scuela jurisas, agentura scuela jurisas. E hara ce e heba, aia am cotire vistema, sram. Progresul iho, iho ne-am duilat, ce da ucire, tare, tu e sati ca ucire, rom care da ucire, tira că le cobahit de inițiativă, e vodam holot, ira că le cobahit de romar copil iho, tam ținam moțovis, cartul iho, ținam izgundi, vera peri cu eric nebodam, ihe buli, am tu asazi, vera peri eric nebodam, harda ce eli, ca alta interese visat, smagra, meget quit, voi la peri stau izdruac, da zoma de zona.
და გარწმუნებს, მე ვერ ხედავ აქალებს ჩვენს პლანზე, რომელიც კვოტით არის მოხვედრილი. თქვენ თუ ხედავთ თქვენს რიგებში, წამოდეკით და შემოგჩივლეთ რა. Da mere gishua mdgoblev tkoes partiul bosebta ro chakzero siashi. Ratschit amisara ra vai da vishikchit. Romel kavsushlis khels adamiani politikashi mosvas. Da ariakire tsarmatebuli khalebis teli kohorta romsas khudi ro shemougdo. Da daumat 23. Qovel mkhriu. Didi madloba. Colegi, octoțiu concentrideți să kitxe. Chiar ca stumnat arian, ormoza metodchmete, Tbilisis ormoza metodchmete, sajio scolis mosavlebi da pedagogebi. Mogesalmebit, madloba stumnat hart. Tot qualaso kanun proiektan dakavshirit visaulot. Ana Natsulishvili, shemdeg Tamar Charkviani kanun proiektan dakavshirit. Am canonis gamotanit. Tkuen stilobt rom moklat ori nabiji 9-dan, es aris genderuli tanastoroba da adamianis uprebebi da es aris saarchevno protsesi, romelis unda iqos samartliani sando da legitimuri. Orive ertad aris gadabmuli da am orze aris damokidebuli am kveqnis momavali. Amitom am erti gasrolit tkuen stilobt rom Orive ეს ნაბიჯი გააუქმოთ. Ეს არის რეალური მიზანი და мотиваცია. Არაფერი საერთო ღირებულებებთან, თანასწორობასთან, ქვეყნის ინტერესთან ამ ინიციატივას არ აქვს. Გილოცავთ ამ გარიგებას. Ბატონ სანდრო, ალბათ ამ გარიგებას ბონუსად მოხვამ. Შემდეგ, რაც დააინიცირეს, ამ ბონუსსაც გილოცავთ. Da, ki, ძალიან კაფიოდ მინდა ვთქვა საქართველოს მოქალაქეების გასაგონად, ასევე მივესალმები აქ მყოფ ახალგაზრდებს. Მარტო კანონი კი არა, თქვენ ხართ რუსული ხელისუფლება და საქართველოს მოქალაქეები და გასრულებენ. Gatsta, gatsta, kalbatonu ana, kho kheda, gatsta. Tkveni damajerobloba aris nulis kvemut. Tamar Charkviani. Batonebo. Ase mtsaprat. Ukatsrava, tu sheileba. Ase mtsaprat da gansakutrebit. Mtsvavet. Ratom aris am temaze saubari ganam ver gznobt akhla tken. Bolo dros sichuma iqos tu sheleba ai es aris upativtsemuloba kalta upativtsemuloba. Da sakartveloshi mit upro me ravitsi istorias ro gadavkhedavt am tipis mamakatseps ver mozebnit ik. Mefe tamaris kveqana dedopis ki ara. Romelmat sadarbazot shemoitana gaqris fenomeni. Kveqnebia Evropashi dgesats rom ar არ მუშაობს ეს ყველაფერი. ხვდებით? უწევთ ჩასვლა რომ იქ მეუღლეები გაცილდნენ ერთმანეთს. Მე საუბრობ რა დიდი კულტურის მქონე ქვეყანა ვარ. ამიტომ ვამბობ რომ ამ ქალთა კვოტასთან დაკავშირებით ძალიან მოხშირდა, ძალიან მოიმატა ამ ცემატყეპამ, მეუღლეების დაჭრამ, ქალების დაჭრამ, ძალადობამ ქალებზე. ამ ყველაფერმა განაპირობა აი ამ დარბაში მამაკაცების ასეთი აგრესია ქალების მიმართ ეს რაღაცნაირად იცით თავდაცვის რეჟიმში კი არ აყენებს ქალს მოთხოვნა ჩნდება საზოგადოებაში რომ თიახ შევუწყოთ ხელი იმას რომ მეტი ქალი იყოს ინტეგრირებული პოლიტიკაში. რამ შეგაწუხათ ასე ბატონებო, მამაკაცებს ყოველთვის სიამოვნებდათ ქალთა გარემოში ყოფნა. Რა უბედურება გჭირთ, ეგეთი ვერ გავიგე. რა ხდება ეს? აი ეს ჟრიამული ასეთი უზნეო ჟრიამული ჰარმონიულად რომ 20 მამაკაცი ერთად ლაპარაკობს, იმიტომ რომ გადამფარონ. Mamukam Dinaradze.
ეს იგი კითხვით უნდა მიმართო ბატონ სანდროს. ბატონ სანდრო, კითხვით და მოწოდებით მოგმართავთ, რომ არც ერთი დეტალი არ დაუმალოთ ჩვენი საუბრების. არც ის დაუმალოთ, რომ ჯერ პრინციპზე დაგეთანხმეთ და მერე სხვა პრინციპზე დაგელაპარაკეთ და ამაზე შევთანხმდით. გთხოვთ არც ერთი, მართლა არ დაუმალოთ არც ერთი დეტალი. არც ერთი კომუნიკაცია გთხოვთ, იმიტომ რომ რაღაც ეჭვებში არიან. და მეორე, მოდი რაღაცა აი ესეთ რამეზე ხوار შევთანხმდეთ მეგობრებო. აბა საწინააღმდეგო თუ გეკნებათ მაინტერესს ქალბატონი ანა დიდაქტიკური იმით რაღაც პათოსით რომ მოგმართავს. შევთანხმდეთ რუსული როგორც გითხვით თქვენ საყვარელ სიტყვას. აი იმიტომ რომ გაიშიფრებით. რატოა დეკლარირება იანვარში წინაზღვის ფინანსების რატოა რუსული? აგერ ახალგაზრდები გესწრებიან, ბავშვები რომლის მოთხოვებას ცადეთ და ზოგ შემთხვევაში წარმატებასაც მიაღწევთ სამწუხაროდ ჩარშან. რატოა რუსული დადეკლარირება გითხარით? ესეთი სიბინძურე რატო ამოდის თქვენი პირიდან, როცა არც ერთი სიტყვა არ ეწინააღმდეგება არანაირ დემოკრატიულ ევროპულ სტანდარტს? ევროკავშირმა რო დაარეგისტრირა, ევრორეკომენდაცია რომ არის, რატომ არის რუსული? აი რუსულია და იმიტომ, ხათია რომ მეუბნება. იმიტომ კი არა, რატომ? იმიტომ, რა პასუხი? დღეს ვერ ჟურნალისტმა გამცა პასუხი, რომ იცოდეთ. რატომ მეთქი და იმიტომ რომ იმათ მათქვესო ვიღაცებმაო და ერთი რამე დაიმახსოვრეთ ყველამ. ვინც არ უნდა თქვა ჩვენ მეგობრებს, პატი უნდა ვცეთ. ჩვენი კურსი როგორ არის, სადარ აგერ კი წერიათ კონსტიტუციაში, მაგრამ მოიშალეთ ეგ მონური ფსიქოლოგია, იმან თქვა და ასეა. და იმიტომ ემათმა დაარქვეს, ამან დაარქვა და იმიტომ ჯერ თქვენ თავმოყარეობა იქონიეთ, თქვით რა ხდება სინამდვილეში. რატომ არის მაგალითად რაღაცის დადეკლარირება ან რუსული, ან სხვა ქვეყნის და მე ვილაპარაკოთ ვირა თქვა და საქართველოში დაიმახსოვროთ ჩვენ უზრუნველ ხობთ, რომ დამოუკიდებელი აზროვნებაც იქნება, მოქმედებაც იქნება და ამ ქვეყანაში გადაწყვეტილება მიიღება ამ ქვეყნის წარმომადგენლების, ხალხის მიერ არჩეული წარმომადგენლების. გიორგი ვოლსკი. სანამ ქალების საკითხზე გადავედოთ, გასაკვირველია, ხა ჩვენ რა წამოაყენოთ? უცებ რა ავიღოთ და ან მე როგორც ვდები ოპოზიციას, არაინტერესებს ეს კანონპროექტი, რომელსაც განვიხილავთ, ხო, რაღაც სხვა უფრო მაღალი პრიორიტეტები გაქვთ. დაუბრუნდეთ კანონპროექტ თუ შეიძლება. არა, კვოტის თაობაზე არავის ვისაინტერესებს. ეხლა არის მთავარი თემა, რომ ჩვენ აი ხო კანონპროექტი რომ გამოვიტანოთ, რომ ჩვენ არავის დეკლარაცია არ უნდა წარმოვადგინოთ. რატო უნდა წარმოვადგინოთ დეკლარაცია? ხალხმა რატო უნდა იცოდეს პარლამენტს რამდენი აქვს შემოსავალი? ან რატო უნდა იცოდეს არასამთავრობო ფული შემოდის? მე რა ვიცი რა საქმეა. ამასთან დაკავშირებით რო არიყოს გარემოებები ისეთი, რომ პარლამენტარი პასუხისგებელია ხალხის წინაშე, საზოგადოების წინაშე, ვინ არის თუ შეძლებული ადამიანია, საიდან აქვს შეძლება თუ არ არის, უნდა იცოდნენ ვის ირჩევენ ხალხ, მას ვისაძლევენ. არა სამთავრობო ორგანიზაციებს თუ კი პრეტენზია აქვს, რომ აქ თქვა ავტორიტეტული სიტყვა გინდ ეკონომიკაში, გინდ სოციალურ თემებზე, ნებისმიერ სფერ სხვაში, რატო უნდა ქონდეს ეს გააფრთხებული წინააღმდეგობა, რომ არავითარ შემთხვევაში არ გაიგოთ რა ფული გვაქვს და საიდან გვაქვს? და გარდა ამისა, ერთი რამე ახლა აქ რუსულ თემაზე იყო ლაპარაკი. მე ვფიქრობ, რომ ესეთი მიდგომა, გააფრთხებული დაპირისპირება ამ თემის მიმართ არის ძალიან ანტიევროპული, იმიტომ რომ თქვენ საზოგადოების თვალში ახდენთ ევროპის დისკრედიტაცია, საერთოდ იმ ქვეყნების, ვინც აფინანსებენ. რომ თითქოს იმათ არ უნდათ, რომ ქართველმა ხალხმა იცოდეს რა დაფინანსებაა და რევოლუციურ გეგმებს ისინი უჭერენ მხარს. აგერ ახართ ყველა რასაც ქვია ის ხალხი და ის ძალა, რომელსაც აი ამ ევრო დირექტივის საწინააღმდეგო რამე გაქვთ. თელმა ევროპა მიიღო ეს კანონი და რუსია საქმე. რა შეეხება ამ კოტირების თაობაზე? დიდი მოდიში რა შემოწყვეტილეს და ცოტა დახევარწვით დავიმატეთ. არ მე აქ იყო ლაპარაკი, რომ ეხლა ესე იყო ქართული ოცნება, ისე ფიქრობდა გირჩი, ასე ფიქრობდა, წინააღმდეგი იყო თავი კი, ბატონო იყო თავიდანვე წინააღმდეგი. ქალთა კოტირების რა თანმიმდევრულები ვართო და ხმერთვაში არგოს თანმიმდევრულობა, მაგრამ ჩვენ კარგი საქმე გავაკეთეთ ეს როდესაც კოტირება შემოვიტანეთ. იმიტომ რომ ეს ატყდა, ეს ბუმი წამოვიდა, ქალთა მონაწილეობა პოლიტიკაში, აქტიურები გამოჩნდნენ. იმას მე კი არ ვამბობ, რომ კაცრო გადააჭარბებ დედის გინებაში. მე იმ პოლიტიკოს ქალებზე არ ვლაპარაკობ.
წამოვიდა კარგი ტენდენციები და ამან მისცა საფუძველი კარგი სათავე დაუდო. განსხვავდება ხო ჩვენი პოზიცია ამასთან დაკავშირებით გირჩთან. განსხვავდება მნიშვნელოვნად მაგრამ დღეს არის ეს საკითხი, როდესაც ჩვენ ამას მხარს უჭერთ, იმიტომ რომ ამან თავის როლი შეასრულა ამ თემამ. ეს იმას არნიშნავს, რომ ქალები დაიჩაგრებიან პოლიტიკაში პირიქით. მე მგონი შვენიერი მაგალითი მივეცით ამ კანონით. შესაბამისად აღმოვაჩინეთ ძალიან კარგი მარგალიტები ქალთა საზოგადოებაში პოლიტიკოსების და ეგრე ასევე გაგრძელება. ამ თემაზე მინდა კომენტარი გააკეთოთ ბატონო. სოზარს უგვარი. ბატონო სანდრო, აღარ გავიმეორებ იმ არგუმენტაციას, რაც თქვენ გაქვთ მოყვანილი, იმიტომ რომ გეთანხმებით 100%. უბრალოდ მინდა მოუწოდო იმ პარტიებს, რომლებიც კოტირების გაუქმების წინააღმდეგი არიან. ყველა მათგანს თავმჯდომარედ ყავს მამაკაცი. ხოდაი სასწრაფოდ გადაერჩიონ გახარია, ცხაბეიშვილი, ცხაზარაძეც აირჩიონ ქალები, თუ მიაჩნიათ რომ ეს არის გამოსავალი, მერე ისინი ჩაწერენ სიაში ქალებს და მარტივად გადაწყდება საქმე. რა უნდა ამას კანონი და რა ვიცი რა კოტირება. და მეორე ჩემს კოლეგებს მივმართავ ერთი საინტერესო და მე მგონი ძალიან სწორი ინიციატივა აქვს ასევე გირს. ეს ეხება აბსოლუტურად ხელოვნური და მავნებლური ტერმინის გაუქმებას და კანონმდებლობიდან ამოღებას. ეს არის სიტყვა გენდერი და აი ამაშიც მე მგონი მხარდაჭერა სჭირდებათ, იმიტომ რომ ყველა ეგეთ ტერმინში ჩადებული არის სამომავლო მავნებლობები. ეკა სეფაშვილი. გისმენთ ხარუთუნ. ბატონო სანდრო, მე ზოგადად აქტიური მომხრე ვარ ქალთა პოლიტიკური და ეკონომიკური დაწინაურებისა. კვოტირება, რომელიც ჩვენ შემოვიღეთ, ეს არის დროებითი ღონისძიება, რომელიც ქალთა პოლიტიკურ დაწინაურებას უწყობს ხელს და რა თქმა უნდა ყველა ქვეყანაში და მათ შორის საქართველოში დადგება და დგება ის მომენტი, როდესაც ქალთა დაწინაურებას არ ჭირდება ხელოვნური ხელშემწყობი ბარიერები, ესა მექანიზმები უკაცრავად. და ქალებს თავად შეუძლიათ პროფესიული უნარჩვევების მიხედვით იყვნენ წარმოდგენილი როგორც პოლიტიკურ სარბიელზე, ასე ეკონომიკურზე და ნებისმიერ სხვა სარბიელზე. ბატონო სანდრო, მინდა საზოგადოებისათვის და განსაკუთრებით ოპოზიციის იმ წარმომადგენლებისათვის, რომლებმაც კითხვა და წაკითხულიდან აზრის გამოტანა უჭირთ, კიდევ ერთხელ განმარტოთ, უშლის ხომ თუ არა თქვენს მიერ შემოთავაზებული ცვლილებები იმას, რომ პარტიულ სიაში ქალთა წარმომადგენლობა იყოს ისე დარეგულირებული, როგორც ამას მოისურვებს მოცემული პარტიის ლიდერშიფი, ანუ თუ უნდათ ყოველი მეორე ქალი იყოს, თუ უნდათ ყოველი მესამე იყოს კაცი და ასე შემდეგ. თქვენს მიერ შემოთავაზებული ცვლილებები უშლის თუ არა ხელს? და კიდევ ერთი, ევროკავშირის 9 პუნქტიდან ერთ-ერთი, რომელიც ქალთა და მამაკაცთა თანასწორობას ეხება, თქვენს მიერ შემოთავაზებული კანონ პროექტი რამდენად ხელს უწყობს ქალთა პოლიტიკურ დაწინაურებას? და მე შეგახსენებ, რომ ჩვენ სულ რაღაც რამდენიმე თვის წინ მივიღეთ ქალთა ეკონომიკური გაძლიერების კონცეფცია, სადაც სწორედ ქალთა და მამაკაცთა ეკონომიკურ თანასწორობაზე იყო საუბარი. რომ ქალთა დაწინაურება მხოლოდ პოლიტიკურ სარბიელზე თანასწორობას არნიშნავს, ეს არის ქალთა ეკონომიკური მონაწილეობის გაზრდა განსაკუთრებით გადაწყვეტილების მიღების პროცესში. და თუ შეიძლება ამ მიმართულებითაც რო გაგცეთ პასუხი, ხომ არ უშლის ეს ორი ფაქტორი ერთმანეთს ხელს? მადლობთ. რატია იონათამიშვილი. მოგესალმებით. საზოგადოება უყურებს, რომ უკვე 1 საათია ჩვენ განვიხილავთ ერთ ინიციატივას და ოპოზიცია ამ დღის განმავლობაში კითხვებს სვამს სულიად სხვა საკითხზე, რაც მინიმუმ იმას აჩვენებს, რომ ამ ოპოზიციას სინამდვილეში არც ქალთა უფლებები ადარდებს, არც ადამიანის უფლებები, არც ბავშვთა უფლებები და საერთოდ როგორც ჩანს არც მოქალაქეთა და საზოგადოების ინტერესები არ არის მათთვის მნიშვნელოვანი. რაც შეეხება გამჭვირვალობის პრინციპს,
გამჭვირვალობა ეს არის ევროპული სტანდარტი და გამჭვირვალობა და რუსული როგორც ითქვები არის ანტონიმები და მათ ვერანაირი საერთო დაკავშირი ერთმანეთთან ვერ იქნება მაგრამ იმ ადამიანებისგან ვინც ადამიანის უფლებების ევროპულ სასამართლოს უწოდებს რუსულ სასამართლოს ცხადია ჩვენ არაფერი არ უნდა გაგვიკვირდეს აი ეს არის ამ ადამიანების სახე და კარგია რომ და კიდე არ მეგონა რომ მამუკამ დინარაძის ბრიფინგიდან 2 საათში ესეთი მძიმე დღეში იქნებოდა ოპოზიცია ასაც ახლა ჩვენ უყურებთ Роман Гоцеридзе. Дамаз устабели шекитва мак. Ак. Аргал ке батону. Гар. Батону. Назда чхейдзе. Рогори шекитва мак. Назда чхейдзе. Хабатону бату бис. Гмадлобт. Инициаторმა გზადა რომ ქალთა ინტერესის სფერო არ არის პოლიტიკა მთელ მსოფლიოშიო, ასე მოვისმინე ტელევიზიით და გარდა ამისა ქალების შეურაცხყოფელები არიან კოტირებითო. ეს არის საბაბი, რატომაც წარმოადგენთ თქვენი კანონ პროექტი, მაგრამ მიზეზიც ქონია ამას, ესეც თქვენგანვე მოვისმინეთ რომ გამოვივაჭრეთ ქართულ ოცნებასთან ესო პარლამენტი არ არის ლილოს ბაზრობა რომ რაიმე ივაჭროთ იქ, მაგრამ თქვენ თუ მაინც გამოვაჭრებული გქონიათ, დამერწმუნეთ რომ იმ ნავაჭს ვერ მიიღებთ, მაგრამ ეს იქით იყოს. მინდა მიმართო ქართულ ოცნებას და პარლამენტის ხელისუფლებას, ხელმძღვანელობას. ერთ დღეში რატომ გაქრა, ეს ვერ გამსახურდია სურათი პარლამენტის შენობიდან. როდესაც თქვენ ფიქრობთ რომ რუსო-რუსოს რო გიძახიათ, ეს არის უფრო აი, საკითხს არიხება როგორც ხვდები, კითხვები ამოწურულია გისმენ ბატონ სანდრო. დიდი მადლობა. თანმიმდევრულად ვუპასუხებ ყველა კითხვას. რამდენიმე საკითხი მეორდებოდა და ვეცდები ერთად უპასუხოთ. თეონ აკუბარდიამ, ბატონ როვან გოცრიძემ, ანა ნასლიშვილმა და ხატია დეკანოიძემ თავის კითხვებში აი ჩემი აი პრობლემა გამოვიდა რომელიც პოლიტიკაში გვაქვს. აი სიტყვებზე პასუხს რო აღარგებენ ადამიანები. უბრალოდ ბრალდება გაისროლო, მტკიცებულება არ ქონდეს და ვითომ არაფერი. აი მე რო ვიღე სიტყვით რომ რაღაც რეპუტაციული პრობლემები აქვს პოლიტიკოსებთან და შემდეგ, ნუ აი ეს ამბავია რა. მოდიხარ და ამბავთ რომ რაღაცა ფარული შეთანხმება გაქვთ. რა ვიცი, ამაზე საჯარო შეთანხმება ამ პარლამენტში თუ ყოფილა, ხო? ღიად ვამბობთ ყველაფერს. და იმდენად არჯიათ რომ ვიღაცა შეიძლება პატიოსნად იქცეოდეს, არავიჩი შურთ თუ რა არის ამის ამბავი, მაგრამ აი რაღაცას ეძებთ და რა პრობლემა გაქვთ ასე? თქვენ პარტიას მიხედეთ, თქვენ საქმეს მიხედეთ და თუ რამეს ამბობთ, მინიმუმ რამე არგუმენტი მოაყოლეთ, თორე ასე ყველა შემიძლია, მე შემიძლია ბევრი რაღაც დაგაბრალოთ, მაგრამ აი პასუხს ვარ აღებ საკუთარ სიტყვებზე, ეს არის მეგონი თავი პრობლემა ჩვენი პოლიტიკის. ასევე მინდა გავამოხმაო რომ ამ შემთხვევაში ეს იყო თამუნა კორზაიას და ანას ლუშულს ჰქონდა მეგონი პრობლემა გაქვთ სიტყვების შინაარსში. უფლებები და პრივილეგიები განსხვავებული სიტყვა. აი სანამ ამ ორ სიტყვას შორის შინაარსს ვერ გაარჩევთ, არაფერი არ გამოვა. აზრი არ აქვს ლაპარაკს, ხვდებით? აი შეულებრივი რაღაც ელემენტარული გრამატიკის თუ ლოგიკის ამბავია. და როცა თქვენ პრივილეგიებს, უფლებებს ეძახით, ნუ რა ვიცი, მაშინ რა ვიცი, დედამიწას დავარქვათ ვაშლი. და ვილაპარაკოთ, ასე არაფერი არ გამოვა. ხო და აი ტერმინოლოგიური პრობლემები რო არის, აქ უკვე ძართულია რაღაც სერიოზულ პრობლემებზე ვილაპარაკოთ. ასევე ქალბატონ თავნამ კითხა რომ აიო ზალადობენო ქალებზე და რაღაცა და მოზალადეების საზოგადოებოთ, რაღაც ამ დაგვარ კონტექსტში იყო. სიტუაციით არ ჩამიწერია, მაგრამ ეცეთ არის ქალების კოტირება პარლამენტში არაფერშვაში არის იმაზე რომ ვიღაც ადამიანი თქვათ მამაკაცი ქალზე ზალადობს. და რა ეხლა რო აღმოჩნდეს რომ ქალმა რამდენხარი ყო შეთხოვა რომ ქალმა ქვარი მოკლა, ასეთი შეთხოვნები 10 ჯერ განმეორდეს, მართლა დაგვიფაროს რა მე კაცების კოტირებაზე დაიწყოს ზრუნვა, ანუ ხო სისულელე უბრალოდ თქვათ რომ ქალების კოტირება პარლამენტში რაიმე არა კავშირში არის რაღაც ტიპის ზალადობასთან საზოგადოებაში და ბოლოს და ბოლოს აიღეთ და დაამტკიცეთ თუ ასე. მე ასეთ კისებული ასე არ მინახავს. თეონ აკუბარდიამ გენიალური ჩამწერი კითხვა დამისვა, ვისთან ქონდათ მოლაპარაკებაო? მე მქონდა მამუკამ დინარაძესთან. მერე მე და იაგო კიდე შევხვდით მამუკამ დინარაძეს. სამჯერ შევხვდით თუ არ მეშლება, სამჯერ შევხვდით ვილაპარაკეთ ამაზე სხვადასხვა დეტალებზე.
კიდე რამო გახსნათ ქალბატონ თეონა, როცა თუ მისმენთ, მე არ ვიცი. კიდე რამე დეტალი თუ გაინტერესებთ, დროც შემიძლია გავიხსენოთ, ჩავიხედები მესენჯერში ბოლოს და ბოლოს. არ ვიცი რა ხაშია ეს, მაგრამ კი ბატონო. მაგრამ მე მაინტერესებს აი თეონა თავდაცვის კოდექსი გამოიგაიხსენა და უბრალოდ აი ეთქვა რომ მთელი ეს ამბავი არის ის რომ ჩემი ოპონენტები ამ დღეებში ლანძღვის გარდა არაფერს არ აკეთებს, არგუმენტი ვერ წარმოაჩინეს უბრალოდ. და აი რაღაცაო თავდაცვის კოდექსზე მიწაში ჩაგდეთ ხო და არ ვიცი ის იყო დაკავებული თეონა კუბარდია რაცა ზუსტად ვიცი და დიდად არაფრით თავდაცვის კოდექსი განხილვის დროს ხო და რა ვიცი მე მგონი თავდაცვის კოდექსის განხილვა ამ პარლამენტში იყო ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი პროცესი, რაც ამ პარლამენტში მოხდა რა, ყველა გაგებით, ხანძლივობით, ეფექტიანობით, შედეგებით და ასე შემდეგ და ის რომ თეონა კუბარდია ეს არიცის, ასევე საინტერესოა, მაგრამ არაფერს ვარ შეარის კოტირებ უბრალოდ. ნუ გარდა იმისა, რომ თეონა კუბარდია იმ თავის სპეციალიზაციას, რომელიც ამბობს, რომ სპეციალიზაცია არ ერკვევა. ხო. ბატონმა რომანმა მკითხა, რომანმა მკითხა, რომ გენდერულ კანონმდებლობას ხო არ უშლის ეს ხელს, ან ზოგადად რა პრობლემა გვაქვს და აი ბატონმა სოდასუბარმა თქვა, რომ ფარს გვიჭერს ჩვენ მეორე კანონში. ძალიან სწორი ინიციატივა, მადლობა, ყველა ვინც ფარს გვიჭერს, სამი კომიტეტი გავიარეთ, რამდენიმე დეპუტატმა უპირველესობა და ხარი დაგვიჭერა და იმედია გავა ეს კანონპროექტი. მართლა სიტყვა გენდერი უნდა ამოვიღოთ. მაგრამ აქ ვუყოთ ზოგადი პრობლემის ნაწილი, რომელიც უნდა რომელზეც პასუხი გავცეთ. წარმოიდგინეთ, რომ აი ეს გენდერული რაღაცთელი ამბები არის ბოროტი იდეის ნაწილი. აი უბრალოდ გამბედაობა უნდა ყოფნიდეს ადამიანებს ჩვენ საზოგადოებაში, რომ თქვან, რომ ევროპელები რაღაცაში ცდებიან ხოლმე. ევროპა ხო მოიგონა ყველა თითქმის ყველა კარგი იდეა, რაც ადამიანობა მოიგონა. და თითქმის ყველა ცუდი. ფაშიზმის, ნაციზმის და კომუნიზმის. და ბრმათ თუ აკოპირებ ყველაფერს, ხო შეიძლება შეთქვით კომუნიზმი დააკოპირო. აი ეს კომუნისტური იდეა, სხვადასხვა კოპოტების ამბავი, თავისი არსით. იმიტომ რომ საზოგადოებას ჯგუფებად ყოფს. ქალებად, კაცებად, პროლეტარებად, კაპიტალისტებად, ჰეტეროსექსუალობად და ჰომოსექსუალობად. აი ეს დაპირისპირება საზოგადოებების, ის ბოროტი იდეა, რომ ქალს მარტო ქალი უნდა წარმოადგენდეს თურმე. ჰომოსექსუალებს ჰომოსექსუალები უნდა წარმოადგენდეს. ეს არის არა უბრალოდ სისულიერო ლოგიკურ დონეზე. ეს არის ბოროტი იდეოლოგიის ნაწილი. და თქვენ შეხედეთ ევროპას, დაინახეთ ბოროტი იდეა და იმ ბოროტ იდეას აკოპირებთ იმისას, რომ რამე წესიერი წარმოიღოთ ევროპიდან, რომელიც ასევე ბლომა დააქვს და მართლა კარგი იქნება თუ ამას გადმოვიღებთ. ალიკო, სხვა რაღაცაზე ლაპარაკა. ხავდა ანის უნდა მიდავუპასუხო. პირველი არ არსებობს ქალი პოლიტიკოსი, როცა ვახონ თქვა, თქვენ ილაპარაკეთ როგორც ვიცი და ალბათ ეს საკითხი გაარჩიეთ, მაგრამ პრობლემა ზოგადად არის, რომ ჩვენ პოზიციებს საზოგადოებას ჩვენ სულ ვამბობთ, რომ სულ სამი პარტია არის, რომ ნაცები, ქოცები და ჩვენ. ამას ვამბობთ, რომ ნაცნობობის პარტიას რო შეხედოთ და ქართლოს ნების ლეგიტიმაციის წყარო საბოლოო ჯამში მათ ლიდერები არის. უბრალოდ არ ყავს არანაირი მასშტაბის ამდაგვარი პოლიტიკოსი, რომ თქვა ნაციონალმოძრაობის ან ქართლოს ნების ხალხზე საუბრო ამ შემთხვევაში პარტიის გავსიც გაეკეთებინა. თორედ ხა ტექნიკურად ნინო ბურჯანას თავისი პარტია აქვს, ჩერგოლიშვილს თავისი პარტია აქვს, კიდეც შეიძლება ყავდა წარსულში. ირმა ინაშვილს, ანუ ტექნიკურად პრეზიდენტი ქალი ყავს. როგორ შეიძლება თქვა, რომ ამ გაგებით არ ყავს ქალი პოლიტიკოსები, მაგრამ აი ჩვენი პოლიტიკა ხო ამ ხალხის მიმართ არ იმართება. საფრთხეობთ უსაბედნიოდ როგორც ხალხში მე, მაგრამ ფაქტობრივი მოცემულობაა ეს და მე ვარაუდობ, რომ ახლა მესი გულისხმა. მაგრამ აი დანარჩენ ორში ნამდვილად შეცდით, მე მგონი შინაარსობრივად სასაცილოა, რომ ქალებს უპირატესობა აქვთ, უცხადია, იმიტომ რომ ქალები და კაცები თანაბრები არიან. რატომ აი ვინ დაამტკიცებს, რომ ქალ დეპუტატებს პრინციპულად უპირატესობა აქვს კაცებზე? ეს ისიდია ხო სასაცილოა მართლა? ანუ მე შეიძლება ვთქვა, რომ თქვენ რო ჩემ პარტიაში იყო გამიხარდებ და უფრო მეტ უპირატესობას მივანიჭებდი ბევრ ამ დარბაზში ყოფნის, მაგრამ მე ხარ შემიძლია განვაზოგადო ეს ამბავი და თქვა, რომ ქალებს რაღაც პრინციპული უპირატესობა აქვს. არა, ეს მართლა სასაცილო ექნებოდა. საწინააღმდეგო სასაცილო ექნებოდა, რომ ეთქვა, რომ კაცები რო გამორჩეულოდ უპირატესობა აქვს ქალ დეპუტატებს, ეს სასაცილო ექნებოდა. ამაში რა თანაბრობის პრინციპი, რომ რავი, დეპუტატები ვართ, ვიღაც ასეთია, ისეთია, რა ვიცი, შეიძლება ვიღაც მომწოდეს, ვიღაც არ მომწოდეს, მაგრამ ეს არაფერში არის ქალებთან და კაცებთან. და და გულში ქალებს აქ კიდე სხვა კითხვაც იყო ამაზე დასმული, რომ
arătă că Halebs are interese politice. Ugro, faptul că mi-o să mă umblu, Halebs nu are interese politice. Ugro, asta e Asia. Aici am uit din etron, ai tu nu-ți scau un iaurgot, ce ni profesii sunt nacelia, pe uri adameni glanzhaus. Mi-am dat seama că sunt principul sacru, dar sunt normal, uriam bauria, șirat glanzhaus. Demogadul principul magazin, dar ce partea umbrale sub asta, să zic că au de bisa, Tidi nacelii glanzhaus. Ai am zis, când ziua sau comentul, m-am comitetele vor să glanzhaus, ragazie, ai cu avrale, ragazie, bohta, to. Garigeba, da, disto, gibuda, ma situa, garigeba, si rasca, se cuce, bulli negativi, cu asistent. Da, ma hasia tebe, liau, profesia, romani, sau se, soplioși, avas, ari, ceven, kalebi, robi, sva profesia, si ceven, esco, mocemul, obama, si ara periari, sa, sudi, da, skargi, asia, eha, hipetrofire, bulo, ceamo, ali, bulli, sa, din staria, ro, kalebi, sa, ești tot, ar interes de bine, desbro, tacto, bulli, ta, vise, mahot, aset, pa, staria, smiușle, bit, camera, zogada, principis, doneze, ro, kalebi, nagleba, interes de bine, nau, asia. Rumanda și Aris, nagoi, nahevari, kalezi, spalame, sturagat, șelvot, stebragat, ridicot, reba, maram, hoarit, pe Rumanda și kalebi, rahat, ca să cuceva interes de bine. Sfa probleme, sunt nacele, da, raudenova, arape, sa arcoet, samitom. Pilotul și Mardo Boro, Marcel, și n-aș vrea să-i spun, da, sunt maram, imediat, ghipasu. Habaton Ana Skondek ide naslușuski, paro, genderul tanastoroba, zero gurai saheba, hoda susta namașia saheba, genderul tanastoroba, genderul tanastoroba, lagdeba, tanastoroba, vermi ich seva privilegie, bitroicude. Habaton Namuka Skondas, ola primul buhevi, roara, i-o dat tu, habaton Teonas, ekneba, ide kitwan. Abu pasuhe. Bătun gheam, kithai scari moi bicleba, nem, gasa gheberă, ce-i da, cartul ăsta, sunt gaspebuli, motive pe conde. S-a bătut și cartul ăsta, v-am văzut, care moi bașei sola, ce-i da, hedal, tam sa ce roie bas, da, sa ce și echla, eu hedal. Ravas gheberi, teli opoziția, cartul ăsta, am așa și etan hmeba. Etan hmeba rom, am zis, lilus problema arax, nasis problema arax, kaharis problema arax, am văzut ce-i problema argos, cotire bisu, da, ratovac, pe zrunaven, cartul ăsta, bisia și roh, mesma, da, ui paros, cartul ăsta, mașin, coi, da, ceasul ăsta, cațio, kalis nasva. Nu e asta, zrunua, oponentem, zrea, conta, și liba, miharo, despolezi, da, sud, da, da, zlevis nacul și magra. Și n-ar sobriva, dragi, tu, hoela, ako, pe partii, ahiare, su, aranairi, problema arar se vops. Nu, am udișo, tu ne zrunas, ce ne zrunas, ce partnul si azi, magram, mine, ca ar fi senator, ce ne sva partie, mi-a scăgat sva, ce ne partii lidere, bi ar adgene si azi, adgene ce ne hardam ce ne mișcăm, primary si da, primary si dgema. Da, ai rara, da, ce ne sva, tot bani de rase, bo, aset i kalistu, i sublot, ai kaoton, ani problema, kide imașiaro, libertarian, ali kale, romei, tanki de politica, ai interesat, ai ak, marșat, surat, tu ak, sakme, sam suharo, tu sa pedinie, de vihne, biro, asiari, posmagram, ai, sva, sva, gamu, git, hobi, sva, tașoris, kale, șoris, socialiste, bi, fru, gaur, cele, bule, socialiste, bi, ideologie, rasism, am asa situația. Am uitat, ce ne urma, gi, problema, gok, sam, ușem, tu, așim. Bata sudas, madloba, kidevet, hel, am cam scuit cert fars, imediat adau ce debar, alt ca să cupul lui Vaciu Bada, un rol să mă istrez, dau ce asta, situa kinder, sam, un rol să am de lobină. Da, bolo, kitvai, ko, kalbat, mai e cam kitham, ușli stuaran, kalta kotirevas, kalta kotireva, kalta politica și moațelevas, kalta kotirevas, kalta kotireva, kalta politica și ta, mușot, parlament și moațelevas, hadi arușli, sugoșle mușli, pili, kitana barpiro, bepșia, da, nebismir partia, șeuzlia, indelnic, ali, ceasul asia și randins, ca uharde. Da, ehlavins, amasa protestev, tu, mere, sia și ar ceasul meu, kaleps. Nu, mi-am gonit, matse, uprimet, kaleps, svidre, schoaze. Da, tu și asule, bentavi, sta pe rebas, mașini, șendec parlament și arana, glebi, ale cneva, minimum, vidre, paus. Da, vine aici, randin, mi-e partia, paru, uchi de uprimet, ca zdamat, sia și tu, ismi și asule, bentavi, sta pe rebas, ceas, mi-e te kalezi cneva. Hoda, tu am botru. Nu, tu ești partii, stai doar mare case, tu ai rindobit, e să așa leva, e fost ca un lis problem, este. Mi-a și mi-a calevis sahel tu la barac, mi-a zis că ce mi-a sahel la barac, cum să ai tot robit s-o det, magram, mi-a vrut da ușirom, partii, mă rog, mi-a zis că am scăzut de vigă, e da ugere. Tu șeți mă da ușor, nasef da ugere, gaharev da ugere, lelos da ugere, kivatom. Tu cuitrov,
ჩვენ არ დაგვეჯერება. Მაგრამ თუ დაგეჯერებათ, რა ვიცი, დაგიჯერეთ. Და ეხა მეჩხუბები რატომ დამიჯერეთ? თქვენს ამ ხალხმა ნაცემა თქვენს რომ კოტირება გვაქვს შიდა პარტიული, არ დაუჯერო? გავლანძღო? რატომ არაფერი არ უთქვამ ცუდი ჯერ ამ ხალხის? თქვენ თუ არ ჯერათ, კი ბატონო, შეიძლება. Da, mi-e ori ecorot, am urales să mi-e vom economicuri tanastorobis, calebis, acebis, inițiativi, rame problema opriși hoari să mezogă dar ar bofe ca o trebuie am gata n-a vrevis maciuri să economicuri. Mă gata, Euronul Bank sau cotireba comerțului banca ebistu stați să buli, da, asta trebuie să prezinte, mezogă dar un problem, rogos politica și se rea spas pe roșii. Mă gata, s-a dialo complicie să așeva, anu, am șet cu așa și complicie are, istam, albat ishalhivic, calebis cotireba, ucer suhars, Parlamentul da ușor în aceste inițiative, sunt rolul să vizi chiar să mergi zogat armurăstim inițiativele smocre, dar am amcovit o chestie cu așa copilici n-au dat așa de politicul datul și da arts variere fiscale vizuri arts pericit arts ca să cutre bolii am băvik neba mi-a dat și eleva susba tipis problema zi o să orientere bolii. Pentru cine pala persoana pasohe dar o debit cu indalus tebe smadoba. Alătrom gătiri de dăște. Ასეთ შეკითხვა მოგთქვენთან, თქვენ ნახეთ ახლა დარბაზში, აი ამ აგენტების შესახებ კანონზე, როგორი ხელოვნური აღშფოთება გამოხატეს და ეტყობა დაგეგმეს და ერთმანეთში მოილაპარაკეს, რომ ვინც რუსულ კანონს ახსენებს, მოდი ახლა წევლი და კევლი ავტეხო და ვითომ შევაშინოთ. Ახლა შეკითხვა მაქვს თქვენ და გაჩერდით რა, შეკითხვა მაქვს თქვენთან. Ეს კანონი, რომელსაც ხელახლა შემოიტანს ქართული ოცნება, არის თუ არა ეს რუსული კანონი? მეტი აღარ არის ხო? მორჩით ბატონო, ბატონო, მორჩით თუ დაგიმართოთ. კარგი, ისმენთ ბატონსან თუ რამე არის? ა, თუ არის ხე, მაგრამ რადგან ბატონ რომას ეს ასუქებს. Care sunt soare? Tu? Pasuhi, sunt batom sandro, tu da sunt. Ara, nu pasuhi, e vreo dravi, sperili, e dravat, se da. Armes, mesar, mes, batom sandro, atât cât pasuhi. Nu pasuhi, e vreo dravi, da ce. Colegi, tu și ai leba, sim și de, tu și ai leba, ismet batom sandro. Am. Rusesc ca un inițiat al șemului de batonul roman. Pirul va, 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 იმ არგუმენტაციას რუსეთში ბაშოვის პუტინი ამბობდა და ჩემი აზრით ეს ერთ ცუდი კანონი არაფერშვაში არის ამერიკულ კანონთან და ამერიკულ კანონს ლობის წეხება და არაფერშვაში არის NGO-სთან. ხო, შინ არსობრივად ეს არის იდენტური და მიზნებით რუსული იმ რუსეთში მიღებულ კანონისთვის. ცხადია და მე მგონი ეს მე ნათქვამი მაქვს. მაგრამ საბოლოო ჯამში მთავარი ამბავი არის ის, რომ აი ხა რაღაც სხვა კანონზე საუბრობთ მოდ კოტირებაზე, მაგრამ აი თქვენ ხო გინდა თქვენ მიტინგზე გამოსვლა მოუწოდეთ. აი წარმოიდგინეთ, რომ როცა სხვა სიტუაციაში საკუთარ სიტყვებს ასე ისვრით ცარიელად და საკუთარ განცხადებებს აკეთებთ ვარნაირ დასაბუთებ არ გაქვთ, მერე თქვენ მოწოდებებზეც არაფერი არ გამოვა. თორემ მეც ვიყავი მიტინგზე და მეც სულთავდი იმ გას, აკეთე თეონამ კი ვიცის ერთად გქონდა სხვა პრობლემები ამის თავობაზე. ამიტომ თემა პრობლემა არის ის, რომ თქვენ თუ გინდათ, რომ სხვა კანონში იყოს ძლიერები და თქვენი არგუმენტი იყოს დამაჯერებელი, კარგი იქნება, რომ საკუთარ სიტყვებს პასუხისგებლობით მიუდგეთ და თქვენ ბრალდებები არისროლოთ. კარგი, მადლობა. გადავდივართ გამოსვლებზე. კომიტეტებიდან თუ არის სურვილი? არ არის. ოპოზიციიდან უფრაქციო წევრები ჯერ თამარ კორძაია, სამწუთი ადგილიდან. Შემდეგ ბატონი რომანსაც სურს და თქვენს ხაბატონო ხატია გაინაცილებთ ალბათ. მე არ მაქვს იმედი რომ ვინმეს გადაგარწმუნებთ, უბრალოდ მინდა რამდენიმე ფაქტზე გავამახვილო ყურადღება ამ შემთხვევაში. Რას აკეთებენ ქალები ამ პარლამენტში და დავიწყებ რა თქმა უნდა უმრავლესობის წევრი ქალებისგან. Და რატომ ებრძვით ქალებს, ალბათ ამაზე თავის დასკვნას ის ადამიანები გამოიტანონ, ვინც მოისმენს ამ გამოსვლას. დავიწყებ რა თქმა უნდა ისევ ნინო წილოსანით, რომელმაც მიიღო, რომელმაც გამოიტანა ეს გენდერული თანასწორობის კანონპროექტი თქვენი გუნდის სახელით. მაშინ ძალიან მკაცრი იყო დღევანდელ ინიციატორებთან მიმართებაში, მიიღო კარგი კანონი, ნინო წილოსანმა იმუშავა ამაზე. ნინო წილოსანმა შექმნა პირობები იმისათვის, რომ გენდერული თანასწორობის შესახებ
ჩანაწერი დაკმაყოფილებული ყოფილიყო 12 პუნქტიდან. გადავიდეთ, ქალბატონი მაია ბითაძე მუშაობს იმ პროექტზე, რომელსაც ძალიან დიდი პრობლემები აქვს, მაგრამ მან აიღო პასუხისგებლობა და შინაურ ცხოველთა საკითხების მოწესრიგებაზე მუშაობს. შრომობს თქვენთან მყოფი ქალი ამ საკითხებზე. გადავიდეთ ბაია კვიციანზე, რომელმაც იმუშავა, მიიღო კანონი, მე ვეწინააღმდეგებოდი, მაგრამ ამ ადამიანმა იმუშავა აქ. სერიოზული რეფორმები გაატარა ამ პარლამენტში ამ ქალმა. ხო? მიუხედავად იმისა, მე რა პოზიცია მქონდა, ეს ქალები თქვენთან მუშაობენ. მაგრამ რაღაც მომენტში მე გიქმნით პრობლემას ნინო წილოსანის მიერ მიღებული კარგი კანონი და მსათხრად გადაუაროთ მას, როგორც ადამიანს, რომელმაც ისეთი კანონის მიღებაში მიიღო მონაწილეობა, რომელიც ამ ცუთას არ გაწყობთ. ეხლა სხვა საკითხები, არაპოპულარულ თემებზე მუშაობენ ქალები და ეს არ გინდათ. პრობლემურ საკითხებზე ლაპარაკობენ ქალები. ანი წითლიძეს შემოაქვს ბავშვების საკითხები ამ პარლამენტში და აინცირებს, ხო? ბავშვების კვების საკითხს. არც ერთი კაცის ინიციატივა მსგავსი არ ყოფილა. ხატია დეკანოიძეს შემოაქვს ინიციატივები, რომლებიც ასევე პრობლემურ საკითხებს ეხება. თეონა აკუპარტია ძალიან დიდ პრობლემას გიქმნით, იმიტომ რომ როგორც ქალი ხმას იღებს და ლაპარაკობს. სოციალურ პრობლემებზე ლაპარაკობთ ყველას. მე ვიყავი ადამიანი, რომელმაც ბავშვებთან დაკავშირებით ქორწინების საკითხი გააუქმა იმ მოწვევის პარლამენტში. ასევე დიდი რეფორმის ავტორი ვიყავი, რომელიც ეხებოდა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს და ფსიქოსოციალური საჭიროების მქონე პირებს. ეს სია არის უსასრულო. და ჩვენ ვართ ადამიანები, ვინც ლაპარაკობენ ადამიანების პრობლემებზე ამ ქვეყანაში, ამ ქვეყნის 50% მოსახლეობის პრობლემებზე და თქვენ დღეს ამ ქალებს იმასაც ართმევთ, რაც აქვთ, რასაც თქვენ წყალობად უთვლიდით და სინამდვილეში შემთხვევითი შეკითხვა კი არ არის, ვინ გადაწყვიტა ესა იქ ვინ მოელაპარაკა. თურმე დარბაზში ელაპარაკდნენ კაცები ერთმანეთს და გადაწყვიტეს გადაუარონ ყველა იმ შრომას, რასაც ქალები 10ჯერ მეტად ახორციელებენ და რა შედეგებსაც დებენ წარმატებისთვის ამ ქვეყნის. და ამაზეა დასაფიქრებელი და მე მგონია, რომ საქართველოს მოქალაქეები და ქალები მიხვდებიან ვირას აკეთებს ამ ქვეყანაში და როგორ დევნიან. შემდეგ რომან გოცი ბატონმა ქალბატონ ხათია, როგორ გაინაწილებთ? სამი წუთი რომან გოცერიძე, შემდეგ ხათია, ჯერ რომან გოცერიძე, სამი წუთი ატკივე. ამ კანონის მიღებას აქვს